დღეიდან ქუთაისის საპარლამენტო ქალაქია, პარლამენტის შენობა ისეთი დაჩქარებული ტემპებით აშენდა, რომ საზეიმოს ხდომის გახსნამდე რამდენიმე წუთით ადრე შუშების ჩასმა პრეზიდენტსა და პარლამენტის თავმჯდომარეს მოუწიათ უმრავლესობას პლუს ქრისტიან დემოკრატების ხდომაზე რეგისტრაცია 93 დეპუტატმა გაიარა. Უფრო დეტალურად რასოლე დღის შესახებ ნოდარ ჩაჩუა ისაუბრებს, რომელიც ახლა ქუთაისში. ნოდარ, გამარჯობა. წავიდა დეხამწუთებში დეპუტატები ესწრებიან ქუთაისის თეატრში საზეიმო მიღებას, რომელიც პარლამენტის თავმჯდომარის დავით ბაქრაძის სახელით იმართება. მანამდე კი ისინი ესწრებოდნენ პირველს ხდომას საკანონმდებლო ახალ პარლამენტში, ქუთაისის პარლამენტში. დღეს დღევანდელ ხდომას ესწრებოდა მოწვეული სტუმრები, რომელთა შორისაც იყო საპატრიარქოს წარმომადგენლები, ასევე დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლები. დღეს ხდომაზე იმყოფებოდა უმრავლესობა სრული შემადგენლობით, ხოლო საპარლამენტო ოპოზიციის ნაწილის ხდომათა დარბაზში მოულოდნელობა ქრისტიან დემოკრატების გამოჩენამ გამოიწვია, რადგან ისინი აცხადებდნენ, რომ არ დაესწრებოდნენ პირველ საზეიმოს ხდომას, რომელიც ქუთაისში გაიმართებოდა, თუმცა მათ ეს გადაწყვეტილება შეცვალეს და ისინი ხდომას დაესწრნენ და დღევანდელ ხდომათა დარბაზში მოვიდნენ და მათ პრეზიდენტისგან ერთგვარი საჩუქარიც კი მიიღეს. ეს იყო უსაფრთხოების ჩაფხუტი. სავარაუდოდ პრეზიდენტმა ეს საჩუქარი მათ გაუკეთა იმის გამო, რომ ისინი პარლამენტის ამ ხდომაზე არ დასწრების მიზეზად თავდაპირველად აცხადებდნენ იმას, რომ პარლამენტის შენობა იყო დაუსრულებელი და უსაფრთხოების ზომები იყო დაცული. რაც შეეხება პარლამენტის შენობა, არის მართლაც დაუსრულებელი, როგორც თქვენ კარტში ხედავთ. დასრულებულია მხოლოდ და მხოლოდ ფასადი და ხდომათა დარბაზი, სადაც დღეს პირველი ხდომა გაიმართა, თუმცა ამას საქართველოს პრეზიდენტისთვის ხელი არ შეუშლია, რომ დაუსრულებელი პარლამენტის ტრიბუნიდან ქვეყანაში განხორციელებულ რეფორმებზე ესაუბრა. შევკავშირეთ ქვეყანა ახალი ინფრასტრუქტურული პროექტებით, გაუმჯობესეთ გზები, გაუწმინდეთ ქვეყანა კორუფციისა და კრიმინალისგან, გაუმჯობესეთ ბიზნეს გარემომ. არის ხალხი, ვისაც უნდა არჩევნების კი არ ემზადება არჩევნების გამოსაყენებლად იმისათვის, რომ ქვეყანა ჩამოაშორეს განვითარების გზას, იმისათვის, რომ შემდგომი სამიტი არ გახდეს ნატოს გაფართოების სამიტი საქართველოს მიმართულებით. რა თქმა უნდა, მათ ამის დავალება აქვთ მიღებული, ჩვენ ეს კარგად ვიცით და ისინი ამაზე მუშაობენ. წავიდა დღეს პრეზიდენტმა ერთ საათიან გამოსვლაში რამდენჯერმე ახსენა ოპოზიციის ნაწილი და ისინი მოიხსენია როგორც მტრების ერთი გუნდი, რომლებიც არჩევნების გზით ცდილობენ ხელისუფლების შესვლას, თუმცა ქვეყნის პირველმა პირმა ვერდიქტი აქვე გამოუტანა და არჩევნებამდე ექვსი თვით ადრე განაცხადა, რომ ამას ისინი ვერ მიაღწევენ და მათი შრომა არის ამაო. ჩვენ ვიცით, რომ საქართველოს მეზობელმა ჩვენი არჩევნების პარალელურად დანიშნა ძალიან დიდი სამხედრო სწავლებები და შეეცდება, რომ ამ სწავლებებს მიცეს საბაბი იმისათვის, რომ არჩევნების პერიოდში რაღაცა მოიმოქმედოს მისი სარუკვარი მიზნით საქართველოს ხელისუფლების დამხობის ვასალში. ჩვენ ეს ყველაფერი ვიცით. მაშასე ასე დასრულდა, შეიძლება ითქვას, პირველი დღე ახალი პარლამენტის, პირველი საზეიმოს ხდომის პირველი დღე. დაველოდოთ მოვლენებს და დაველოდოთ იმ მოვლენების განვითარებას. გაუმართლებს თუ არა თავად ადგილობრივ ქუთაისლებს ქუთაისში პარლამენტის გადმოტანა მათ იმ იმედებს, რომელიც ეხლა აქვთ. რაც შეეხება თავად დეპუტატების ნაწილმა კი დღეს იმედი გამოთქვეს, რომ ისინი მომავალ პარლამენტში კანონშემოქმედებით საქმიანობას დაუბრუნდებიან ამ ხდომათა დარბაზში. მადლობა, ეს იყო ნოდარ ჩაჩუა ქუთაისიდან.